Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. So we read from Srimad Bhagavatam, Canto 6, Chapter 5, Text 21. ჩვენ ვკითხულობთ შრიმად ბჰაგავატამს, მეექვსე სიმღერის მეხუთე თავის 21 ლექსს. Iti vyasa vitas rajan იტი ვიასა ayasva ekachetasaha prayayostam parikramya pantanam anivartanam. You can do it in response if you want. Iti vyavasita rajan. იტი ვიავასიტა რაჯან Aryasva ekachetasaha არიასვა ეკაჩეტასაჰა prayayostam parikramya პრაიოსტამ პარიკრამია pantanam anivartanam პანთანამ ანივარტანამ. Iti vyavasita rajan იტი ვიავასიტა რაჯან Aryasva ekachetasaha არიასვა ეკაჩეტასაჰა prayayostam parikramya პარაიუსტამ პარიკრამია pantanam anivartanam პანთანამ ანივარტანამ. Iti vyavasita rajan იტი ვიავასიტა რაჯან Aryasva ekachetasaha არიასვა ეკაჩეტასაჰა prayayostam parikramya პრაიუსტამ პარიკრამია pantanam anivartanam. პართანამ ანივარტანამ. Anybody else? Can I recite, Maharaj? Yeah. Iti vyavasita rajan. Iti vyavasita rajan. Aryasva ekachetasaha. Aryasva ekachetasaha. Prayayustam parikramya. Prayayustam parikramya. Tanthanam anivartanam. Pantanam anivartanam. Anybody else? სხვა ვინმეს ხომ არ სურს რომ გაიმეოროს? Iti იტი thus ასე. Vyavasitaha, being fully convinced by the instructions of Narada Muni. დარწმუნებული ნარადა მუნის სიტყვებით. Rajan, O king. ო მეფეო. Haryashvaha, the sons of Prajapati Daksha. პრაჯაპატი დაქშას შვილები. Ekachetasaha, all being of the same opinion. ერთსულოვნად. Prayayahuhu. პარიაიუჰუჰუ. Sorry. Prayayahuhu left. წავიდნენ. Tam Narada Muni. ნარადა მუნის. Parikramya, circumambulating. ირგვლივ შემოუარეს. Pantanam, on the path. გზა. Anivartanam, which does not bring one back to again to his material world. რითაც არ ბრუნდებიან მატერიალურ სამყაროში. Translation. Shukadeva Goswami continued, my dear king, after hearing the instructions of Narada, the Haryashvas, the sons of Prajapati Daksha, were firmly convinced. They all believed in his instructions and reached the same conclusion. Having accepted him as their spiritual master, they circumambulated that great sage and followed the path by which one never returns to this world. თარგმნანი. შუკადევა გოსვამი განაგრძობდა: ო მეფეო, ნარადამ თავისი დარიგებებით დაარწმუნა ჰარიაშვები, პრაჯაპატი დაქშას ვაჟები, რომლებიც სრული რწმენით საბოლოოდ ერთ დასკვნამდე მივიდნენ. სცნეს რა იგი თავიანთ დიად სულიერ მოძღვრად, მოკრძალებით გარშემო უარეს და დაადგნენ გზას, რომლითაც ამ სამყაროში აღარასდროს ბრუნდებიან. Purport. From this verse we can understand the meaning of initiation and the duties of a disciple and spiritual master. The spiritual master never instructs his disciple, take a mantra from me, pay me some money, and by practicing this yoga system you will become very expert in materialistic life. This is not the duty of a spiritual master. Rather, the spiritual master teaches the disciple how to give up materialistic life, and the disciple's duty is to assimilate his instructions and ultimately follow the path back home, back to Godhead, from whence no one returns to this material world. You can read that. <clears throat> განმარტება. ამ ლექსიდან ვიგებთ სულიერი კურთხევის მნიშვნელობის, აგრეთვე მოწაფისა და სულიერი მოძღვრის მოვალეობის შესახებ. სულიერი მოძღვარი არასდროს ეტყვის მოწაფეს: აი მანტრა, გადამიხადე ფული და იოგას პრაქტიკით მატერიალისტურ ცხოვრებაში წარმატებას მიაღწევ. სულიერი მოძღვრის მოვალეობა სულ სხვაა. მან უნდა აუხსნას მოწაფეს, როგორ განუდგეს მიწიერ ყოფიერებას. მოწაფესაც სძევს თავისი ვალი ცხოვრებაში განახორციელოს მისი დარიგებები და ბოლოს დაადგეს გზას, რომელიც მას მიიყვანს შინ უფლის სავანეში, საიდანაც მატერიალურ სამყაროში აღარავინ ბრუნდება. After hearing the instructions of Narada Muni, the Haryasvas, the sons of Prajapati Daksha, decided not to be entangled in materialistic life by begetting hundreds of children and having to take care of them. This would have been unnecessary entangling. The Haryashvas did not consider pious and impious activities. Their materialistic father had instructed them to increase the population, but because of the words of Narada Muni, they could not heed that instruction. Narada Muni, as their spiritual master, gave them the Shastric instructions that they should give up this material world, and as bona fide disciples, they followed his instructions. One should not endeavor to wander different planetary systems within this universe, for even if one goes to the topmost planetary system, Brahmaloka, one must return again. Shinya Punye Martrilokam Vishanti. The endeavors of karmis are a useless waste of time. One should endeavor to return home back to Godhead. This is the perfection of life. As the Lord says in Bhagavad Gita 8.16, Abrahma bhuvana lokaha puna avatina arjuna mam upechit kaunteya punajanmana vidyate. From the highest planet in the material world down to the lowest are all places of misery wherein repeated birth and death take place, but one who attends to my abode, O son of Kunti, never takes birth again. Okay. ნარადა მუნის მიერ დამოძღვრილმა ჰარიაშვებმა პრაჯაპატი დაქშას ვაჟებმა დაასკვნეს, რომ ასობით შვილის ჩასახვა და შემდეგ მათზე ზრუნვა დიდ ტვირთად დააწვებოდა და ყოველდღიური ყოფის მახეში მოამწყდებდა მათ. ამიტომ გადაწყვიტეს არ დასდგომოდნენ ამ გზას. მართალია ჰარი-აშვებს მატერიალისტმა მამამ სამყაროს მოსახლეობის გაზრდა უბრძანა, მაგრამ სულიერი მოძღვრის ნარადა მუნის დარიგებამ, რაც შასტრების სიბრძნეს ეყრდნობა, მათ უარი ათქმევინა მშობლის მორჩილებაზე. როგორც ჭეშმარიტმა მოწაფეებმა, მათაც შეასრულეს მოძღვრის ნება, განშორდნენ მიწიერ ყოფიერებას. ამ სამყაროს სხვადასხვა პლანეტარული სისტემებზე მოხვედრას აზრი არ აქვს, რადგან თვით უმაღლესი პლანეტარული სისტემიდან ბრაჰმა-ლოკადანაც კი ადამიანს კვლავ დედამიწაზე დაბრუნება უწევს. <clears throat> კარმების ნებისმიერ საქმიანობას დროის დაკარგვას ადარებენ. ჩვენ <clears throat> შინ ღმერთთან დაბრუნებისაკენ უნდა ვესწრაფოთ. ესაა ჭეშმარიტი სრულყოფილება. როგორც უფალი ამბობს ბհაგავად გიტაში, მატერიალური სამყაროს უმაღლესიდან უმდაბლეს პლანეტებამდე ყველგან ტანჯვა სუფევს, სადაც სულს კვლავ და კვლავ უწევს დაბადება და სიკვდილი. მაგრამ ვინც ჩემს სავანეში ხვდება, ო კუნტის შვილო, ხელმეორედ აღარ იბადება. Om Gyan Timirandhasya Gyananjana Shalakaya Chakshurunmilitam Jena Tasmai Shri Gurave Namaha. Nama Om Vishnu Padaya Krishna Presthaya Bhutale Srimati Bhaktivedanta Swami Iti Namine. Namaste Saraswati Devi Gauravani Pracharini Nirvishesha Shunyavadi Paschatya Deshatarine. So, Guru is actually one it mentions in Shastra. ჰა, გურუ არის ის, ვინც შასტრებს ეყრდნობა. In other words, wherever we get a bona fide instruction, that's actually Guru. ანუ საიდანაც ჩვენ ჭეშმარიტ დარიგებას ვიღებთ, ეს გურუსგან მოდის. And life's experiences has brought us to this position where we can take shelter of a bona fide spiritual master. და სიცოცხლე გვიბიძგებს ყოველთვის იმისკენ, რომ შევაფაროთ თავი გურუს. Even the father we take by material birth is in some way a guru. როდესაც ჩვენ მამისგან, მატერიალური მამისგან დაბადებას ვიღებთ, ისიც გურუა რაღაც დონეზე. But at some point we have to understand guru from Shastra. თუმცა რაღაც მომენტში ჩვენ გურუ შასტრებიდან უნდა გავიგოთ. So that's why Prabhupada wrote so many books. ამიტომაც დაწერა პრაბჰუპადამ ამდენი წიგნი. So that his disciples, grand-disciples, etc., can actually differentiate between what to do and what not to do. იმისთვის, რომ მისმა მოწაფეებმა და მოწაფეთა მოწაფეებმა გაარკვიონ, რა უნდა ქნან და რა არა. But then the spiritual master, he fine-tunes this information. He gives the correct understanding for time, place, and circumstance. თუმცა ყოველ ჯერზე სულიერი მოძღვარი ამ დარიგებებს თავის ადგილს უძებნის ყოველ იმ გარემოების ადგილისა და დროის მიხედვით, რაშიც იმყოფება. So disciplic succession, it's all based on shiksha, on transference of information. ჩვენი სულიერი მოწაფეობრივი ჯაჭვი შიქშაზეა დაფუძნებული, რაც ამ დარიგებათა გადმოცემას ეხება. Without shiksha, diksha has no meaning. შიქშას გარეშე დიქშას მნიშვნელობა აღარა აქვს. If we examine our disciplic succession, Bhaktivinoda Thakur was initiated, but then he took more guidance from Jagannath Das Babaji than his own spiritual master. So our line is through Jagannath Das Babaji, although he's only a Shiksha Guru. ჩვენ თუ ჩვენს მოწაფეობრივ ჯაჭვს შევისწავლით, მაგალითად ბაქტივინოდა თაკურამ კი მიიღო დიქშა, თუმცა შემდეგ უფრო მეტ დარიგებას ჯაგანათა დას ბაბაჯიდან იღებდა, რომელიც მისი შიქშა გურუ გახდა. ანუ ჯაგანათა დას ბაბაჯისგან მოდის ეს ჩვენი ხაზი, მიუხედავად იმისა, რომ ის მხოლოდ შიქშა იყო. Gaura Kishore Das Babaji, he took instruction from Bhaktivinoda Thakur. გაურა კიშორა დას ბაბაჯიმ ბაქტივინოდა თაკურასგან მიიღო სწავლება. But there's no record of initiation. თუმცა ინიციაციის ჩანაწერი არ არსებობს. So initiation, diksha means we are convinced about the process. ინიციაცია, დიქშა ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე დარწმუნებულები ვართ პროცესში. And we make a formal agreement with the spiritual master, and it's witnessed by the devotees, Krishna and the fire. და ესე იგი, ჩვენ ეს ნიშნავს, ინიციაცია ნიშნავს ფორმალურ დადასტურებას იმისი, ჩვენი ამ დარწმუნებულობის და ამის მოწმედ არიან ერთგულები. კრიშნა და ცეცხლი. And if this vow sincerely taken, it gives us impetus to continuously practice this process. თუკი ჩვენ ამ წმინდა აღთქმას ჭეშმარიტად ჩავიდებთ გულში, ეს იმპულსს მოგვცემს, რომ მთელი ცხოვრება ვატაროთ იგი. Yes, so initiation is a process, not just a fire sacrifice. ასე რომ ინიციაცია ეს პროცესია და არა მხოლოდ ცეცხლის მსხვერპლშეწირვა. Tad vijnanartham sagaram eva bhikachet. So this means that if one who desires real happiness should take shelter of a bona fide spiritual master by initiation. და აქ ნათქვამია, რომ ის, ვისაც ჭეშმარიტი ბედნიერების მიღწევა სურს, გურუსგან უნდა მიიღოს ინიციაცია. What are those? What are the symptoms of a bona fide spiritual master? რა ნიშნებით ხასიათდება ჭეშმარიტი სულიერი მოძღვარი? Is just a minute. Is realize the conclusion of the არა, ჩვენთან ამარტო ასე ცუდად თუ ყველასთან არ ისმის. ჩემთან კარგად ისმის მატაჯი, ალბათ ინტერნეტი ჭედავს თქვენთან. Oh, sorry, Maharaj, there was the ashram is questioning whether the connection is not good, so they cannot hear well. ჩემთანაც კარგად ისმის. So what shall we do? Maharaj, actually, with devotees, everything is well. So maybe internet connection is not good in the ashram, I guess. So anyway, carry on. What was the last point, Maharaj, you made? It slipped out of my mind. Sorry. Well, it tasmat gurum prapadyet. That means that if we desire real happiness, then we should become initiated by a bona fide spiritual master. თუკი ჩვენ გვსურს ჭეშმარიტი ბედნიერების მიღწევა, ჩვენ სულიერი მოძღვრის ტერფებს უნდა შევაფაროთ თავი. And it's actually realize the conclusions of the scriptures. ის არის განსხეულება, სული, ესე იგი, წმინდა წერილთა დასკვნების. And so therefore it doesn't depend on any material support. It's actually just depending on Krishna. ის არანაირ მატერიალურ მხარდაჭერას არ საჭიროებს, იგი კრიშნასგან არის მხარდაჭერილი. And there's another one, Tad Vijnanartham Sagaram Eva Bhikachet, Samit Pani Shrotriyam Brahmanistham. This is similar. აქაც იგივეა ნათქვამი. It says we should carry firewood for the fire. ჩვენ უნდა მივაწოდოთ ცეცხლის საკვები ცეცხლს. That means we should do some service. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მსახურება უნდა გავწიოთ. And he's so fixed up that he can convince others of the conclusions of the Shastra. იგი თუ კი მყარად დგას თავის პოზიციაში, სხვაც შეუძლია, რომ დაარწმუნოს შასტრების დასკვნებში. So our founder Acharya Srila Prabhupada, he created a movement where there's many devotees who are actually in that category. ჩვენმა დამფუძნებელმა აჩარიამ შრილა პრაბჰუპადამ დააარსა მოძრაობა, რომელშიც ძალიან ბევრი ამ კატეგორიაში შესული ერთგული გვხვდება. And because we tend to get used to a situation, take things for granted. And then at some point we start to minimize it because we get so used to being in that situation. და ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ტენდენცია გვაქვს ესეთი, რომ ყოველთვის უფასურდება ხოლმე, უფრო ვეჩვევით ხოლმე ამ სიტუაციას და როდესაც ვხედავთ, ისე უბრალოდ რა ვიღებთ ამას, თითქოს არაფერი. But we're extremely fortunate. თუმცა ჩვენ ძალიან გაგვიმართლა. I've been reading about Bhaktisiddhanta Saraswati Thakur. ბაქტისიდანტა სარასვატი თაკურაზე ვკითხულობდი ამას წინათ. And he did something really wonderful. მან შესანიშნავი რამეები გააკეთა. Out of complete chaos, he created the Gaudiya Math. მან სრული ქაოსისგან გაუდია მათი ჩამოაყალიბა. And his disciples in the beginning, they were just as enthusiastic as ISKCON devotees. They thought, we're going to make the whole world Krishna conscious. და დასაწყისში მისი მოწაფეები ზუსტად ისეთივე ენთუზიაზმით იყვნენ აღსავსე, როგორც ისკონის ერთგულები. ისინი ფიქრობდნენ, რომ მთელ მსოფლიოში მოვდებ კრიშნას ცნობიერებას. And then, some of them became a little bit materialistic. და შემდეგ ისე გამოვიდა, რომ რამდენიმე მათგანი მატერიალისტი აღმოჩნდა. And everything was stopped almost. და ყველაფერი თითქმის გაჩერდა. So this is the nature of an acharya. He's able to actually create a whole renaissance in the disciplic succession, or rejuvenate a whole disciplic succession. ესეთი არის აჩარიას კვალიფიკაცია, მას შეუძლია ყველაფერი გააცოცხლოს და სულისკვეთება შემატოს ამ მოძრაობას. There's four disciplic successions. არსებობს ოთხი მოწაფეობრივი ჯაჭვი. There's the Sri Sampradaya from Lakshmi. This is, and in that Sampradaya, the person who reapplied the philosophy for this present age was Ramanujacharya. და არსებობს პირველი შრი სამპრადაია, რომელიც ლაქშმისგან მოდის და ამ თანამედროვეობაში ამ მოწაფეობრივი ჯაჭვის სათავეში დგას რამანუჯა აჩარია. And there was a Kumara Sampradaya that what that philosophy or that Sampradaya was rejuvenated and made relevant to modern day by Nimbarka Acharya. არსებობს კუმარა სამპრადაია ასევე, რომელიც ამ თანამედროვეობას მოარგო და სწავლება გაახალგაზრდავა ნიმბარკა სვამიმ. სვამი. There was Madhvacharya, he in the Brahma Sampradaya, Brahma Madhva Sampradaya, there was Ramanujacharya. There was Madhvacharya, sorry. ბრაჰმა სამპრადაიას, ესე იგი მოწაფეობრივი ჯაჭვის სულიერი მოძღვარი მადჰავაჩარია გახდათ. And then in the Shiva Sampradaya, the Rudra Sampradaya, there was Vishnu Swami. და შივა სამპრადაიას, ანუ რუდრა სამპრადაიას მეორენაირად აჩარია ვიშნუ სვამი გახდა. And so in our Sampradaya, we've got Bhaktivinoda Thakur, Bhaktisiddhanta Saraswati Thakur, Srila Prabhupada. ჩვენ სამპრადაიაში ესეთი მოძღვრები არიან ბაქტივინოდა თაკური, ბაქტისიდანტა სარასვატი და შრილა პრაბჰუპადა. If it wasn't for Prabhupada, we'd never be able to understand this process. პრაბჰუპადა რო არ ყოფილიყო, ჩვენ ვერ გავიგებდით ამ პროცესს ვერასდროს. He made it so available for modern times. მან ძალიან ხელმისაწვდომი გახადა ეს თანამედროვეობისთვის. People are so confused. ხალხი ძალიან, ესე რომ დაბნეულია დღესდღეობით. Especially the Indians. ინდოელები განსაკუთრებით. They're more confused than the Westerners. ინდოელები უფრო უფრო მას ბურუსში არიან ვიდრე დასავლელები. Yeah, because they've got so much tradition and philosophy, they don't know what to do with it. მათ იმდენი ფილოსოფია აქვთ, არ იციან რა ქნან. Yeah. So Prabhupada, he sorted it out. First of all, the Goswamis, Lord Chaitanya told them to translate relevant books, and they created the Vaishnav Shastras. დავიწყოთ იქიდან, რომ გოსვამებმა, რომლებიც ერთგულები იყვნენ უფალი ჩაიტანიასი, უფალმა ჩაიტანიამ მისცა დარიგება, რომ შესაბამისი წიგნები გადაეთარგმნათ, წიგნები გადაეთარგმნათ. So that saved a lot of time for us. We don't have to plow through all the Vedas trying to find the absolute truth. ანუ ეს ამან ამ შრომამ ჩვენ ძალიან დიდი დრო შეგვინარჩუნა, რომ არ გვიწევს ვედებში ვიჩხრიკოთ და გადავქექოთ ყველაფერი და ამოვიტანოთ ჩვენთვის შესაბამისი წერილები. Lord Chaitanya, when he was instructing Sanatana Goswami, said, Maya Mugdha Jivera Svata Krishna Gram Jivera Kripaya Kaila Krishna Veda Puran. That we cannot understand Krishna without Shastra. როდესაც ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ სანატანა გოსვამის რჩევებს აძლევდა, მოძღვრავდა, მან უთხრა ეს სიტყვები, რაც ნიშნავს, რომ which means, Maharaj, what? Which means? We cannot understand Shastra. We cannot understand the goal of life without Shastra. რაც ნიშნავს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია სიცოცხლის მნიშვნელობას შასტრის გარეშე ჩავწვდეთ. And so, Krishna arranged for us these books we are now distributing. Krishna arranged everything. ასე რომ ეს წიგნები, რომელსაც ახლა ჩვენ ვავრცელებთ, კრიშნას გეგმით არის მოსული ჩვენამდე. We are the ones who got these valuable books to distribute. ანუ ვის აქვს ეს წიგნები, ვინ იღებს ხოლმე ამ წიგნებს ყველაზე ღირებულს, რომ გაავრცელოს ხოლმე? They're so powerful. რომლებიც ძალიან ძლევამოსილია. Prabhupada said if anybody reads one paragraph, their life will be changed. და პრაბჰუპადა ამბობდა, ერთ აბზაცთაც თუ კი წაიკითხავს ვინმე, მისი ცხოვრება შეიცვლება. Or if you read one sentence, their life will be changed. ერთ წინადადებასაც თუ კი წაიკითხავსო, შეიცვლება მისი ცხოვრება. Or even one word. თუნდაც ერთ სიტყვას. And he says, even if they touch the book, they'll be so benefited. და ბოლოს, თუ კი მხოლოდ შეეხება წიგნს, მის ცხოვრებაში სიკეთეს მოუტანს ეგ. And they're all there in the storehouse, bursting to get out. ეს კი საწყობში არიან ეხლა დაბმულები, რომ უნდათ რომ გამოხეთქონ გარეთ. So we shouldn't get in the way, let them come out. ასე რომ არ უნდა გადავეღობოთ წიგნებს და უნდა გამოუშვათ გარეთ. We should be lining up the stairs. ჩვენ მათ უკან უნდა გავყვეთ. Okay. Milosita. So, these verses explain, this particular verse explains the mood of approaching a bona fide spiritual master. ეს ლექსი კონკრეტულად ზრდის იმ განწყობას, რითიც უნდა სულიერ მოძღვარს მივეახლოთ. Well, the Haryashvas, they were prepared to hear. That's the main thing. They heard Narada Muni. ჰარიაშვებს ჰქონდათ ეს თვისება, რომ მოусმინეს სულიერ მოძღვარს, ნარადა მუნის. First they heard from Daksha, and they were following Daksha, their father's instruction. პირველად მას მამამის დაქშას მოусმინეს და მიჰყვებოდნენ მის დარიგებებს. But then, they were constantly alert when they heard the philosophy of Krishna consciousness. They could understand this is actually a higher principle. და ისინი ყოველთვის ფხიზლად იყვნენ და როდესაც ნარადა მუნის დარიგებები მოისმინეს, მიხვდნენ, რომ ეს უმაღლესი პრინციპი გახდათ. And sincere people will do that. ესე იგი, გულწრფელი ადამიანები აკეთებენ მხოლოდ ესე. So, yeah, it's amazing how people are stuck and they can't get out of their particular situation. But as soon as they start reading these books, all of a sudden and they start chanting, they get the inspiration and ability to actually completely change their life. საკვირველია, როგორ არიან გაჭედილები ადამიანები ამ მატერიალურ ყოფიერებაში, თუმცა როგორც კი შეეხევიან წიგნებს და წაიკითხავენ, მათი ცხოვრება როგორ რადიკალურად იცვლება, როდესაც ჰარე კრიშნა მაჰამანტრის გალობას იწყებენ. Okay, so we'll move on to the next point. კარგით, ეხლა შემდეგზე გადავიდეთ. We spoke about this last week that, they've actually refused to follow. They've not just changed their authority, they've refused to follow Daksha's authority. ჩვენ წინა კვირასაც ვსაუბრობდით, რომ სინამდვილეში მათ არა მარტო უარყვეს, არამედ თვითონ უფრო სწორედ არა მარტო ავტორიტეტი შეიცვალეს, არამედ უარყვეს საერთოდ დაქშას მითითებების მიყოლა. So, spiritual consideration is primary to material consideration. ანუ სულიერი თვალთახედვა პირველადია მატერიალურ თვალთახედვასთან შედარებით. But we need the spiritual master to help us to make that transition. თუმცა სულიერი მოძღვარია საჭირო, რომ გვითხრას ესეთი პირველადი ხედვის შესახებ. And Prabhupada says in the beginning of spiritual life in Bhagavad Gita, it takes expert consideration. ბհაგავად გიტას მითითებების მიხედვით ცხოვრებას კრიშნა ამბობს, რომ ზუსტად ესეთი სულიერი ხედვა სჭირდება. In Madhurya Kadambini, it's not in Madhurya Kadambini, it's in one of Bhaktivinoda's books. I forget which one it is now. He explains that, first of all, there's a gross materialist who has no moral principles at all. მადჰურია კადამბინიში არ ვიცი და ბჰაქტივინოდა თაკურას რომელიღაც წიგნში ზუსტად არ მახსოვს. მოცემულია, რომ ეს უხეში მატერიალისტებს საერთოდ მორალური პრინციპებიც კი არ გააჩნია. He doesn't have any faith in God. და არანაირი რწმენა ღმერთის შესახებ. Then on the next step, there's one who he doesn't believe in God, but he follows moral principles. თუმცა ეს ბოლო ეტაპია. შემდეგი ეტაპი ესეთია, რომ თუ კი არ სწამს ღმერთის, მაგრამ მორალურ პრინციპებს მიჰყვება. But if he doesn't believe in God, what's the point? Where do the moral principles come from? თუმცა <clears throat> თუ კი ღმერთის არ სწამს, მაშინ მორალური პრინციპები საიდან გამოდის? That means that at some point he'll not follow those principles when he's under some pressure or difficulty. და საბოლოო ჯამში ისინი ხელს აიღებენ ესეთი მორალური პრინციპების მიყოლაზე, როდესაც რაიმე დაწოლა ან სიტუაცია გამოჩნდება. But if he's initiated by a bona fide spiritual master, that's different. He'll actually feel the need to follow those instructions. თუმცა <clears throat> თუ კი პიროვნება სულიერი მოძღვრის მიერ არის ხელდასხმული, იგი უკვე ვალდებულად ჩათვლის თავს, რომ გაჰყვეს ესეთ მორალურ პრინციპებს. The next step is somebody who believes in God and he follows moral principles. შემდეგი ეტაპი არის, როდესაც სჯერა ღმერთის და მიჰყვება მორალურ პრინციპებს. But it's just like neutral belief. He doesn't do anything about it. ეს არის ნუ ნეიტრალური რწმენა და არაფერს არ აკეთებს ამის გამო. Then next is one who decides to follow the process. That's the sadhaka, Vaidhi sadhana bhakti. და შემდეგი არის, როდესაც უკვე პიროვნება სათანას, ვაიდჰი სადჰანა ბაქტის ასრულებს. So this is a very auspicious platform. ეს ძალიან ღვთისმოსავი საფეხური გახლავთ. And by that practice of Vaidhi sadhana bhakti, we come to Ragatmika bhakti. და ესეთი ვაიდჰი სადჰანა ბაქტის წყალობით ჩვენ მივდივართ რაგა ბაქტიმდე. That's our constitutional position. ეს არის ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა. In other words, we just feel inspired and happy to serve Krishna. It comes from the heart. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიან გვიხარია და ბუნებრივად ვემსახურებთ კრიშნას. გულიდან მოდის ეს ყველაფერი. Although we don't actually, we may not be perfect. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სრულყოფილად ვერ ვასრულებდეთ ამას. But actually, he was instructing them in the first three model principles, but nothing else. დაქშა თავის შვილებს არიგებდა მორალური პრინციპებისგან გამომდინარე და არაფერი მეტი. And maybe it applies to some on the path of Vaidhi Bhakti also. შეიძლება ეს ვაიდჰი ბაქტის ეტაპსაც ხვდებოდეს თან წილად. It depends on our faith. ჩვენ რწმენას გააჩნია. But Narada Muni, he was instructing on the fourth and fifth stage, Vaidhi Sadhana Bhakti and Ragatmika Bhakti. თუმცა ნარადა მუნი თავის დარიგებებს იძლეოდა მეოთხე და მეხუთე საფეხურიდან, ანუ ვაიდჰი სადჰანა ბაქტისა და რაგა სადჰანა ბაქტის, რაგა ბაქტის მიხედვით. But all the way through these processes, it's explained in Bhagavad Gita that whether our duties are spiritual or material, we should follow the instructions of a teacher, of authority. He says whether the material duties or spiritual duties, it's always good for the practitioner to follow authority. აქ მითითებულია, რომ სინამდვილეში თუ კი მატერიალური იქნება ეს მითითებები, საქმეები ჩვენი შესასრულებელი მოვალეობები თუ სულიერი, ყოველთვის კარგი არის, რომ ადამიანი სულიერ მოძღვარს მიჰყვეს. And so this is the principle of taking shelter of somebody else who has more information is there, or this principle of accepting authority or guru. ეს ასე ფიქრობს პიროვნება თუ ისე ყოველთვის ეს პრინციპი შინაგანი რომ მიიღოს გურუ ერთი. What if the guru is wrong? რა მოხდება რომ გურუ ცდებოდეს? What do you do? რა ვქნათ მაშინ? A question. ეს შეკითხვა არის. Can I answer, Maharaj? Oh, okay. Yeah. Yeah, you can. Maharaj, actually, if Guru is bona fide, and if we follow, even he makes a mistakes, that's our, how to say, fortune. That's your what? That's our fortunate position. Even if Guru is bona fide and he makes a mistake, even we should follow anyways. What if he takes some marijuana by mistake? Not that, Maharaj, because we have three, not only Guru, but Guru, Sadhu, Shastra. These three should be aligned in one line, but I mean, small mistakes, Maharaj. Small mistakes, okay. How small? For example, Maharaj, I remember when Srila Prabhupada was making book writing, he made a grammatic mistakes or some mistakes, and that's not a big mistakes, Maharaj, right? Prabhupada made some grammatical mistakes. Yeah, I heard that one disciple asked him that Guru is perfect, he does not make mistakes, and one disciple asked, one disciple asked Maharaj that, oh Prabhupada, I have a question for you. I am correcting your work, so you are making some grammatic mistakes. How can I understand it? And then Prabhupada answered that actually Guru's work is accepted by Krishna, so there is no mistake. Even if in material sense it makes mistake, he makes mistakes. Okay, so you have to translate that. ანუ მე ვთქვი, რომ გურუ თუ კი გურუ სათუ და შასტრა სამივე ერთ ხაზზე უნდა იყვნენ მეთქი და თუ კი პატარა შეცდომებს ჩადის, მაშინ ეს არ ითვლება მეთქი და როგორ არ ითვლებაო და მე მოვიყვანე მაგალითი, როდესაც შრილა პრაბჰუპადა წიგნებს წერდა, პატარა შეცდომებს გრამატიკულს უშვებდა და ერთმა მოწაფემ შეეკითხა, პრაბჰუპადაო, გურუ არასდროს უშვებს შეცდომასო და თქვენ აგერ ვხედავო, რომ რაღაც გრამატიკულ შეცდომებს უშვებთო და ეს როგორო და პრაბჰუპადამ უპასუხა სინამდვილეშიო გურუ როდესაც მსახურებას ეწევა, ამას კრიშნა იღებსო და კრიშნა თუ იღებს შეცდომაზე საუბარი ზედმეტიაო. Yeah, materially we may get things, we may forget our chuda, or, we may forget a verse out of Bhagavatam and one of the disciples corrects him, but it's not really a fault. ანუ მატერიალურად შეიძლება რაღაც შეცდომა დავუშვათ, ჩადარი დაგვავიწყდეს, ან რომელიმე რაღაც ვერ გავიხსენოთ რომელიმე შლოკა შასტრებიდან და შეგვისწოროს მოწაფემ, მაგრამ ეს სინამდვილეში შეცდომას არ წარმოადგენს, ეს მატერიალური ხედვა. Well, basically, he doesn't change anything. Everything's, I say, he's not changing the philosophy at all. სინამდვილეში იგი არ ცვლის ფილოსოფიას, ფილოსოფია ისევ იგივე რჩება. And so Krishna always, supports the, anyway. So, because Krishna actually, because Bhagavad Gita says that, as well, that the principle of following, the devotee, even out of ignorance, if he follows some wrong instruction, he'll actually be, Krishna will actually make up the difference. თუ კი ერთგული მკაცრად მიჰყვება ამ გზას და თავისი მთელი გულით უძღვნის კრიშნას, რაღაც პატარა შეცდომის მიხედვით კრიშნა შეავსებს ამ შეცდომას. Krishna is in the heart. He can understand the mood of the individual. კრიშნა ყველა გულშია და მას ესმის ინდივიდის განწყობა. So if the motivation and the is correct, then Krishna will actually reciprocate with that. ანუ მისი მოტივაცია თუ კი სწორია, მაშინ კრიშნა მას ეხმარება და გვერდში უდგას. Let's have a look. Anything else? Okay, so it's 10 to nearly. We should do some work on Madhuri Kadambini. კარგით, ეხლა ცოტა მადჰურია კადამბინიზე ვისაუბროთ. Actually, the Guru should be seen non-different from Krishna. სინამდვილეში გურუ ჩვენ უნდა დავინახოთ კრიშნასგან განუსხვავებლად.